და წვიმა, კიდე წვიმა. აჰა. და მე წყალს აწყობ ესე, ხო? მე წყალს აწყობ. ქვეითი. გადმოვწიოთ აქეთ მანქანა და გადავრეცხოთ აა, გაზიმი. ქვეითები არ უნდა დაწუწოთ წვიმაში. მეორე ვარიანტია, რომ გუშინ წინ და გუშინ ფენი. სპეციალურად შევანელე მოსწავლესთან ერთად. სპეციალურად იმენა ხელების გაშვერით და მეთქი აგე გუბე და აგე ქვეითს ხო ხედავ და გადაასხავ და ანუ რეჟისორი რას იზავდა, იცი ვინმე რეჟისორს რო დავენახე, გეხვეწებიო შენი კინო, ჩემი კინო შენ გადაიღე, გეხვეწები, რა მაგრა ხსნიო ხელებითო. ხელებით მივხვდიო, მუნჯი გაიგებდაო. ვერ მიხვდა. მეორე მანქანა როგორც კი გამოია, გადაასხა მთელი წყალი, იმ წყალში მე რავი გველები ბაყაყები რეები წყრია. იმ გუბეში რეები და სულ ყველაფერი გადააყარა ზემოთ. ცეცხალი ქვეითი იდგა, მერე გაწომპული ეგრე მეორე მხარეს რო გამოვიარეთ, აი ეგრე სველი იდგა. გაზი ისევ დავედით. ანუ დასკვნა. ეცადეთ რომ ნუ მიანიშნოთ ქვეითს, მაინც აჩვენოთ, რომ აი თუ რამე გაგწუწავენ. ორჯერ ეგრე ვქენი. და ორჯერ ეგრე ვქენი გაგნას. წეღარაც მოვღებ მოსწავლესთან ერთად და ორჯერ ვქენი და ორჯერ მარტო ვიჯექი და მივანიშნე, რომ ცოტა როგორც მოვდიოდი ისე და ცოტა წყლის გადასხმა რო დაიწყო და რო დაენახა რა და მაგ დროს შევანელე. გაზი. ხო და ან ეგრე ქენით, ან ეგრე რა და მაინდა-მაინც ნუ გაწუწავთ ეხლა და მაინდა-მაინც აჰა ჯანდაბაზად თუ გაწუწეთ უთხარი დაკურთხი წყალი იყოთ ხო და всё მოდი. რაღაცა მოიგონეთ რა. გავუღოთ აბა. არ თვითონ არ უყურებენ ქვეითები რა გუბეა წინ თუ რა არის რა. გავუღოთ.